Pasahele, pe care aici a președinția administrației și gada slăstând de găfșire. Ia, este interesant. Președinția administrației și gada bargdinen, ce-a văzut. Ai acat să rămână acot, ai magalit să mă lucru, am tu acat să de bază, mi-a dat sau vorbim, dar am și de sau vorbim, zic, un cont, dar gera are sami să pot zvelu izgare de gamă uita, nu? Imi tot cola pe noi în spargle. Tu să giro, ikinoma nevis mer na sa obrev 10 miliard, tu dat gamis momenti tu kata. Amis sa giroeba, nevis mer 10 miliard, visa obra ara peri, ce mi khridan ise ti arqopilo, rom ne momeridos mas sa obars, magram. Și de samzarulo sa giro ara, sai gare samzarulos magaliti. Sulebasan da gavshirebi tsatsme utkvi. Ჩვენ რამდენი ჯერმე განვიხილეთ პოლიტსაბჭოზე ამ პრეზიდენტის სასახლის საკითხი. Მე პირადად იქ გადასვლა არ მინდოდა, თქვა იქ პრემიერზეც იყო საუბარი. Და არავინ არაცხადებდა დისურვილს, მაგრამ პოლემიკა იყო და მაგიორგისაც რამდენი ჯერმე ერთჯერ არა, რამდენი ჯერმე საბჭოზე დაუსვი, როდესაც ეს კანდიდატი იყო ჯერ კიდევ გამარჯვებული არ იყო, ექნებოდა თუ არა სული. Ყველაზე აგრესიული სასახლეში გადასვლაზე იყო სწორედ რომ გიორგი. Სწორედ რომ გიორგი მახსოვს რომ მეორე თუ მესამე კიდევ რომ დაუსვით შეკითხვა და Gheorghe, mi se umcați ruari ganațhada, tertma sa abjuce, urma, itha, kimagra, mai ins rahdeba, ratomara. Imi to vreme saris, zala dubis, siborotis, da, carcul nu obisim vobă, ai Gheorghe Sitrovi. Carcul nu obisim vobă, ich rogoșe ileba și uite se sirigați. Deci, să m-am zis, hvala de principiul, poziția romi, romeli, mesahenci, po structura și suliho, condaz, usta trom, margulașeț. Ai, ratoșețuala, ratoșețuala, merg, gavi, se nebdiro, bolo, șeho, de rădoșeț, condă. Sa ca sultan. Is adrul ce cu drept ze me televizitat Smitkovs. Zalian me hoțe bodor parlamenti Kutaisdan ar gadmovides. Imitom rom basoti humorit Smitkovs rom tu ar gindeo rom mi o demonstrație parlamentis. Dato Kutais ves konda zirta da trat sasatsilo iqo ratkmaunda, magram bolo she kvadratze parlament ze me interesi konda Misha Saakashvilis rom rogor me es sasakhli ar dachiliqo tsariel da ai mevedreboda pirdapir rom ai unda gadavides ik tavroba premieri rame tu prezidenti tvkat akhali funktsiit aris zalyan patara samsakhurde es shenoba mistvis aris didi da gamouqenebeli ikneba mtlianat vera itvisebs magram premieris da tavrobis gadasla ik kidev ertit ligelia mekhvetseboda mishenoba sheizleba da qvelaze didi otsnema magis iqo Saakashvilis rom rogorme es sasakhli ar dachiliqo autvisebeli da nakhet natsional mozdrobis tsevrebis mkhridanats reaktsia rom zalyanats gaukhardat Anu ar unda gadasulat, cu anese. Aram, nu ar unda. Ii gadasulat. Ne tuton usavdi, asta ce Es magalti, mi-i spus rogor gabeda rom. Quelaze principul emoții n-am de gesanam prezidenti gahte boda. Es si hoj gupidan. Max sa sahli sa tuise bas. Roat se structura așe sulu hoda piradat. Aseti is mi-i uhane. Magalti rodis da usos. Kitu esi agresivul rado har. Rato ar șeile bai. Kuda? Ta sa sahla risi simbolul. Sa sahla da rato anva șevidesi. Aese arom. Principulat Da, zalem nișnulovat, განსხვავებული ხასიათი აღმოაჩნდა არჩევნების შემდგომ. Ამას გაუსვი ხაზი და ის პოლემიკაც მოგახსენეთ. Მე მაინც ჩემს კითხვას მინდა დაუბრუნდე. ვეტო იყო თქვენ შორის უთანხმოების მიზეზი დასაბაბი. Ეხლა ბევრი რამ იყო უთანხმოების მიზეზი და არ ვასახელებ ის რაც ქმედებაში არ მოსულა, მაგრამ რაც ვეტოს შეეხება, რა თქმა უნდა, აქაც იყო საუბარი და ამერც საკითხს ვიტყვით, მაგრამ სხვა საუბრებზე მე ამ ეტაპზე თქვა თავშევიკებ, რა მე თუ არაფერი არ ხდება მართლა გლობალურად და შიდა სამზარეულოს გარეთ გამოტანას აუცილებლობა არ არის